Ես ჩვენ ნახეთ თქვენი გამოხმაურება მიხეილ სააკაშვილის განცხადებაზე. ნახეთ ასევე ნიკა მელიას გამოხმაურება, სულ რამდენიმე სიტყვა ციხიდან ქართულ ოცნებას. მანამ არ აგიდგეთ გვერდები, სანამ მე თქვენ გამოსასყიდს გადაგიხდით, მაგრამ მიუხედავად ამისა, საბოლოო გადაწყვეტილება, როგორც ჩვენ მოვისმინეთ, მაინც ნაციონალური მოძრაობის პოლიცარჭომ უნდა მიიღოს. მე თქვენი პირადი პოზიცია მაინტერესებს, როგორია გიორგი ბარამიძის პირადი პოზიცია პარლამენტში შესვლა არ შესვლის და მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ჩემი პირადი პოზიცია დაგიქცია თქვენ ფეისბუქზე დავწერე. მიმაჩნია, რომ რაც არ უნდა გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის არამარტო პოლიტიკური მოწინააღმდეგე კი, არამედ ჩვენი უცხოელი მეგობრები, ჩვენი ქვეყნის უცხოელი მეგობრები, რომლის ძალიან მადლიერები და მადლობელები ვართ, რომ ამ დაკურატებას იჩენენ ჩვენი ქვეყნისადმი და ზოგადად ქართული პოლიტიკისადმი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამას ძალიან ვაფასებთ, იყვნენ სხვა აზრზე. ჩვენ მთავარია გაუსწოროთ ჩვენი პოლიტიკური ხედვა იმ ორიენტირს, რასაც გვისახავს ჩვენი ამომრჩეველი, ჩვენი ხალხი, ამ შემთხვევაში ქართული საზოგადოება და კერძოდ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, ასობით ათასი ადამიანი, რომელიც ჩვენ გვაზრებს ხმას და რომელსაც ჩვენ მთელი ეს თვეებია ვეუბნებით, ისე როგორც არჩევნების საზოგადოებას, რომ ეს არჩევნები ბიზნეივანიშვილმა მოიპარა, მან ძალადობით ჩაატარა ეს არჩევნები, მან გააკალბა ეს არჩევნები და შესაბამისად ეს პარლამენტი არის აბსოლუტურად არალეგიტიმური. ელემენტარული დღეს ეთერში არაერთხელ მთქვამს, მაგრამ ყოველთვის მოგვიწევს ამის გამეორება, მაგრამ რაც აუცილებელია, ფაქტი არის ის, რომ პროპორციულ არჩევნებში, რაც არის გამომხატველი ქვეყანაში, რა განწყობები არის ქართულმა ოცნებამ, წააგო ოპოზიციასთან და 52%-მა ჩვენი მოსახლეობისა მას მიუთითა ადგილი ოპოზიციისკენ. ივანიშვილი ყველაფერს აკეთებს, რომ ეს ხელისუფლება იმისთვის, რომ გააგრძელოს ქვეყნის დარცვა და გაპარტახება ქვეყნის ბიუჯეტისა და ეკონომიკის, გააგრძელოს. ამიტომ ეს არის პრობლემის სათავე და ეს არის კრიზისის მიზეზი. ბატონ გიორგი, მოდი ერთ საკითხს დავაზუსტებ. მე თქვენს ვრცელ პოსტს გავეცანი, თქვენ არაერთი მაგალითი მოიყვანეთ იმისა, რომ თქვენი ურთიერთობის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილს ხშირად არ ეთანხმებოდით და ამის შესახებ ღიადაც აფიქსირებდით ხოლმე. ეს ის შემთხვევა არის, როდესაც გიორგი ბარამიძე სააკაშვილის მოწოდებას, რომ თუ მელია უპირობოდ იქნება გათავისუფლებული ნაციონალურმა მოძრაობამ განიხილოს პარლამენტში შესვლის საკითხი, არ ეთანხმება? დიახ, ხო, გარკვეულ მიწერია, მე მგონი ძალიან კარგი. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ ვისაც თქვენი პოსტი არ წაუკითხავს, მათთვის რომ დავაზუსტოთ. მოყვარესთან და ნამდვილად მე თქვენს ეთერში წარერთხო მითხოვს, რომ მიხეილ სააკაშვილი არ არის ადამიანი, ის ლიდერი და ამისთვისაც მათ შორის მე მას უაღრესად დიდ პატივს ვცემ და ვარ მისი გუნდის წევრი, ერთგული ადამიანი, პიროვნულადაც ჩვენი გუნდისა, გუნდის შემქმნელია იგი, იმიტომ რომ ის ყურადღებით ეკიდება თავის თანამებრძოლების მოსაზრებებს და არასდროს არ არის ისე, ეს არაერთხელ თქვენს ამითქვამს, რომ აი მის შემთხვევა და მორჩა. და მას აქვს ასეთი შეხედულება, რომ იქნება ასე გავაკეთოთ, მაგრამ ბუნებრივია ჩვენ უნდა შევიკრიბოთ მას შემდეგ, რაც ნიკა მელია გამოვა ციხიდან, პოლიტიკურმა საბჭომ უნდა განიხილოს პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად, ნიკა მელიასთან ერთად და თვითონ პოლიტიკური საბჭოს წევრთან ერთად, შეიძლება ეს გაფართოებული პოლიტიკური საბჭო იყოს და სასარგებლო იქნება, მე ამას მივესალმები, ერთად მივიმჯელოთ და მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტება. რა თქმა უნდა, რა გადაწყვეტებასაც მიიღებს უმრავლესობა, ეს არის დემოკრატიული მართვის პრინციპიდან გამომდინარე, იმ გადაწყვეტებას დავემორჩილებთ ყველანი, მათ შორის მე, თუ რაღაც სხვა გადაწყვეტება იქნება მიღებული, რაც მე თქვა არ მიმაჩნია სწორად, ბუნებრივია, ჩვენ ერთიანი გუნდი ვართ და როგორც ეს ადრე ყოველთვის ხდება ხოლმე, ვიმჯელებთ, ვიკამათებთ, შეიძლება ხანდახან ვიჩხუბოთ ხოლმე, ნუ ეს ყოველთვის გარეთ არ გამოდის, მაგრამ მე რაღაც გადაწყვეტილება თუ მიიღება, მე ერთი მიმართულებით მივდივართ. ასე რომ ეხლა აქ მართლაც არ არის შავთეთრად, რომ ვიღაცამ თქვას, რომ აი ეს აბსოლუტურად 100 არის და ან აბსოლუტურად ისე არის. მე ესე მეჩვენება, რომ იმის გამო კი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან რამეს მივახციეთ და ეს ჩვენი გუნდის, სხვა პოლიტიკური პარტიების, არასამთავრობო ორგანიზაციების, საზოგადოების მიღწევა და ასევე ჩვენი
Amerykanie და ევროპელი მეგობრების ჩარევის გამოც მოხდა რომ ქართულმა ოცნებამ რომელიც ხელებს ასავსავებდა და იცოდა რომ რა არჩევნები რის არჩევნები საპარლამენტო არჩევნები გულისხმობ აქ უკვე დაუშვა რომ აი 43%-ო თუ მივიღებთო და ან მასზე მეტსო ადგილობრივ არჩევნებზე მაშინო იყოს ჩატარდეს არჩევნები. აი აქ მაქვს უკვე პირველი, ანუ სამ ძირითად პრობლემას გამომხატავდი. პირველი პრობლემა, რაშვაშია 43% გაუგებარი. კიდევ 50% რო იყოს, კიდევ მესმის, თუმცა ესეც საერთოდ აბსოლუტურად ორი ერთმანეთთან დაუკავშირებელი ლოგიკურად, შინაარსობრივად დაუკავშირებელი თემაა. სად ადგილობრივი არჩევნები რო ხალხმა უნდა გამოხატოს, ვინ უნდა იყოს თავისი ქალაქების მერები თუ გამგებლები და საკრებულოს წევრები და სად მათი მოსაზრება რომ ჩატარდეს თუ არა საპარლამენტო არჩევნები იმისთვის რომ განიმუხტოს პოლიტიკური კრიზისი. მე მარტო მე ხوار ლაპარაკობ ამას, აი ჩემთვის წინ გამოსწოლიც ახლა ვერ დავაგროვებ ბატონ კიახუხაშვილის ნაციონალური მოძრაობის გულშემატკივრობას და მხარდამჭერობას, მაგრამ ნუ ნამდვილად ანგარიშ გასაცევი ანალიტიკოსია, ხო? კრიზისი ამის გამო არის და არა იმის გამო, რომ ვიღაცა შევა პარლამენტში თუ არ შევა. ქართული საზოგადოების განწყობილებებს არ გამოხატავს ეს პარლამენტი. იმ განწყობილებას თავარ სასაც გეუბნებით, რომ ქართული ოცნება არ უნდა იყოს ხელისუფლებაში 8 წელი მათ აჩვენეს რა შეუძლიათ. აჩვენეს, რომ ქვეყნზე გრევა შეუძლიათ, ეკონომიკის გრევა შეუძლიათ, ლარის კურსის გაუბედურება შეუძლიათ, ცვალების და სესხების აღება შეუძლიათ, ისე რომ 60-80%-დან 60%-ამდე ავიდა MCP-ს მარჩენებული 21 მილიარდი ლარით გაზარდეს ვალი და ამით იხდიან საბიუჯეტო ასე თქვა რაღაცა ხარჯებს, ხელფასებს, პენსიებს ასე შემდეგ და ხალხი გააქციეს ქვეყნიდან ფასება მოიმატა, ანუ გაუარეს და მდგომარეობა და ყოველთვის ბატონო გიორგი, მაგრამ თქვენ თავადაც ამბობთ რომ შესაძლებელია პოლიცსაბჭომ ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭომ მიიღოს იმგვარი გადაწყვეტილება, რომელსაც თქვენ არეთანხმებით, მაგრამ ნუ იძულებული იქნებით რომ პატივისცემთ ამ გადაწყვეტილებას, ანუ ამ პარლამენტში რომელსაც თქვენი თქმით ნდობა არ აქვს, ნაციონალური მოძრაობამ შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება რომ შევიდეს და ასე ვთქვათ იმუშაოს რეფორმების განხორციელებაზე. რა რეფორმების განხორციელებაზე თქვენი ჭირიმე? 8 წელიწადი ხო ვიყავით იმ პარლამენტში. მაშინ იმიტომ ვიყავით და იმიტომ არ იყო საპარლამენტო ბოიკოტი, რომ მაშინ პრინციპულად ქართულმა ხალხმა ეგ გადაწყვეტილება მიიღო, რომ ქართული ოცნება ყოფილიყო ხელისუფლებაში, ნუ პირველ ჯერზე გასაგებია 2012 წელი იყო და დაამარცხით ჩვენი შეთხმებით გამოს და ასე შემდეგ და ბევრი ობიექტური მიზეზ გამო და სუბიექტური რომ ის ჩაგვიტარეს PR სპეცოპერაცია კრემლიდან დაგეგმილი, მე კიდევ ერთი ვადით 2016 წელს ხალხმა ისევ მიცა შანსი ვიზნე ივანიშვილს რომ რაღაცა გაეკეთებია. კი ჩვენ მოგპარეს მანდატები, მაგრამ ეხლა იქ ჩვენ 27 მანდატი გვექონებოდა თუ 30 მანდატი, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა. ხელისუფლება ხალხმა მიცა ქართულ ოცნებას. ახლა სხვავითარება რახან არის? ამიტომ ლაპარაკობთ ამაზე. და მაშინაც ხო ვიყავით, კარგი, მაგრამ ახლა თავაზობენ რომ ისევ იმ როლში ვიყოთ, ოპოზიციის როლში და თვითონ ხელისუფლების როლში, წინამდებარეში, როცა ოპოზიციაში უნდა იყვნენ. და ხო ვიყავით ის 8 წელიწადი ოპოზიციაში? ვინმე ჩვენი რამე მოისმინა ქართული ოცნებიდან? ან მაშინ რატომ გთავაზობთ მიხეილ სააკაშვილი რომ განიხილოთ პარლამენტში შესვლის საკითხი? გავიგე, გავიგე, ამას ვამბობ, რომ აი დაუშვათ შევედით, ხო? რა მოხდება ხალხისთვის და ქვეყნისთვის რამე გამოკეთდება? არა, ვინც პარლამენტში შევა, ჩემი აზრით, აი სწორედ ასევე ბატონმა ხუხაშვილმა თქვა, აი ხა ჩემსი, რომ ის ქართული ოცნების პასუხისმგებლობას გაიზიარებს იმაზე, რაც აუცილებლად სამწუხაროდ ჩემ და გულ დასაწყვეტად აუცილებლად მოხდება ჩვენ ქვეყანაში. ანუ რა მოხდება? გაუარესება ეკონომიკური მდგომარეობის, გაუარესება ხალხის მდგომარეობის, გაუარესება გაჭირვების კუთხით, მუშაობის კუთხით, ყველა კუთხით გაუარესება გაგრძელდება და ამაში ქართული ოცნება კი არ იქნება მარტო დამნაშავე, არამედ ამის პასუხისმგებლობას გაიზიარებს ის ხალხი, ვინც აი ასეთი პრაქტიკულად ხელაღებით შევლენ პარლამენტში. და ამიტომ პირველი საკითხი ეს გითხარით რომ 43% რაშვაშია. მეორე საკითხი არის ვინ დაითვლის ისევ ამ ჩატარებული არჩევნების ხმებს? სტალინის სტალინსაც ნათქვამი, ცნობილი ნათქვამია რომ რა მნიშვნელობა აქვს ხალხი ვისაძლევს ხმას? თავარია ვინ ითვლისო? და ჟვანია თუ დაითვლის ისევ და კოცებით გაძესგილი ცენტრალური და ადგილობრივი საარჩევნო კომისიები, რომლებსაც არაფერი არ აინტერესებს, არანაირ დარღვევებს და რეაგირება და არაფერი საერთოდ, ხო, როგორც ეს 24-ში დავინახეთ, ხო? და საერთოდ არ აინტერესებს თუ ვინმე ხმას იღებდა, რომ რაღაცა დარღვა ხდებოდა, პიდაპი ხელწერდნენ, კენჭის ხმით და აზევებდნენ იმ ადამიანს კომისიიდან და საერთოდ იმიდან საარჩევნო უბნიდან, ხო? ამ ვითარებაში რას უნდა მივახციოთ? და
ბუნებრივია, რომ ნიკ ამელიას და გიორგი რურუას გამოშვების ამბავია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ნიკ ამელიას და გიორგი რურუას გათავისუფლება არ წყვეტს იმ საკითხებს, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით. ეს არც თამარ ჯვანიას, ასე ვთქვათ, გათავისუფლების თუ შეცვლის საკითხს მოაგვარებს და არც საარჩევნო რეფორმას იმგვა და არც ვადამდელი არჩევნების საკითხს, არც თუნდაც იმ ერთგვარ რეფერენდუმს, როგორც ამას მიხეილ სააკაშვილმა უწოდა, გაზრდის ჩამკეთს 50%-ამდე. ეს ამას არ შეჭმის ამოცემულობას. მეპირადად ნამდვილად, მიუხედავად აი ამ ხარვეზებისა, რაც მე ჩამოთვალე და დავასახელე, ნამდვილად ნიკ ამელიას გამოშვების შემდეგ თუ ეს ხელისუფლება დათანხმდება პრობლემების გარეშე, რომ მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდეს საქართველოში და თავის გუნდთან ერთად ჩაერთოს პოლიტიკურ პროცესში, აი მაშინ თუნდაც მეტნაკლებად, აი ხო ყველაფერი მათხარეს არის, აი ეს კომისიები, აი ეს სუსი, კურდული სამყარო, ფული, ყველაფერი, ხო? აი აქეთ იყოს მარტო მიხეილ სააკაშვილი, ნიკ ამელია და ჩვენი გუნდი და აი მე ვნახოთ, შევეჯიბროთ. მაშინ მე ორივე ხელით. ბატონო გიორგი, თქვენი გუნდი ვის გულისხმობთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში? მე როგორც მივხვდი, მიხეილ სააკაშვილს აქვს იდეა, რომ ოპოზიცია ერთიანი ფრონტით წარდგეს ადგილობრივ არჩევნებზე და სწორედ ერთიანი ფრონტით შეუტიოს ქართულ ოცნებას, ხოლო ამ შემთხვევაში არის შესაძლებელი ხელისუფლების ცვლილება. თუმცა რაც მოვისმინე ოპოზიციის მხრიდან, არავინ არ ხვდება მიხეილ სააკაშვილს გირჩის გარდა ხელგაშლილი. გასაგებია, ხელგაშლილი გახვედრა არავის არ ჭირდება და არავისგან არ ვითხოვთ. აქ პრაგმატულ თანამშრომლობაზეა საუბარი მომავალში, თუნდაც იმ ადამიანებთან, ვისთანაც დღეს აბსოლუტურად განსხვავებული პოზიცია გაქვს და ვისმას აქციებმა ძალიან გული დაგწყვიტა. არ გამოურიცხავთ, რა თქმა უნდა, თუნდაც ამ ადამიანებთან კი, თანაც კი რაღაც გარკვეულ თანამშრომლობას, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ამ ადამიანებმა ჩემი აზრით თავისი პოლიტიკური ცხოვრება საკმაოდ შეიმცირეს და მოისწრაფეს. კარგი, მოდი მაშინ კონკრეტიკაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. გრიგოლ ვაშაძე ვნახეთ დღეს, რომელიც ძალიან დიდი ხანია თავისი ცნობილი, ასე ვთქვათ, წერილებისა და პარტიიდან წასვლის შემდეგ არ გამოჩენილა, საჯაროდ თუ არ ჩავთვლით მხოლოდ ერთ ინტერვიუს რუსთავი ორისთვის მიცემულს. დღეს ჩვენ ვნახეთ, რომ ის მივიდა და შეთანხმებაზე დააფიქსირა საკუთარი ხელმოწერა. ლევან ხაბეიშვილმა თქვა, რომ ის ჩემთვის როგორც პოლიტიკოსი დამთავრდაო დაახლოებით, ასეთი მოსაზრება მოვისმინეთ მისი. მაინტერესებს, თქვენც ასე ფიქრობთ ვაშაძესთან დაკავშირებით? კი, ზუსტად ასე ფიქრობ, რაც ლევანმა თქვა. ჩემთვის ის როგორც ვაშაძე იქნება თუ არა ის ადამიანი, ვისთანაც მიუხედავად ამისა შესაძლებელია სამომავლოდ ითანამშრომლოთ ერთიანი ოპოზიციური ფრონტის, ასე ვთქვათ, ფარგლებში? კიდევ ერთხელ, ჩემთვის როგორც პოლიტიკოსი ის დამთავრებულია, მაგრამ ნებისმიერთან შეიძლება თეორიულად ურთიერთობა მომავალში, თუ ის უფრო დიდი ბოროტების, ნუ ახლა ეს ამ შემთხვევაში ბოროტებას ვერ დავარქვი, გრიგოლ ვაშაძეს უბრალოდ პოლიტიკურად გაქრა ის და ადამიანობასაც შემთხვევაში ძალიან დაპატარავდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ბოროტებას არ დავარქვით იმას, თუ ის დაეხმარება ჩვენს ქვეყანას რამეთი მაინც, რომ პუტინის მსახური ბანდიტების ხროვა ჩვენ ქვეყანას მშვიდობიანად და აურზაურის გარეშე მოვაცილოთ, მე ნებისმიერთან ვითანამშრომლები. ეხლაც თქვენ რა გონიათ, აქამდე ვისთანაც მიყავით რა, ყველანი გულზე ვეხატებოდით ერთმანეთს თუ რა? ყველანი რო იყვნენ, ვიტანთ ერთმანეთს და უნდა ავიტანოთ ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე. ეხლა ესე პარტიაში შეიძლება იყოს, შენ პარტიაში შეიძლება იყოს ადამიანები, ვინც მანდამაინც გულზე არ გეხატებოდა, ეს ჯოულებრივი ამბავია. სამწუხაროდ ხანდახან ისეა, რომ ოჯახში ძმას არ ელაპარაკება, მაგრამ მამაშვილობამ და დაძმობა ხო არ უნდა მოიშალოს, ხო? აი რაღაცა წესები. ოჯახის გაიგივებ ახლა პოლიტიკურ პარტიებთან ამდენად ისტორია. თუმცა მოდი ბატონო გიორგი, ობიექტურობისთვის და სამართლიანობისთვის იცით თქვათ, რომ გრიგოლ ვაშაძე იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც საკუთარი მოსაზრება იმის თაობაზე, რომ შეთანხმება უნდა შემდგარიყო ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, ღიად დააფიქსირა თავის წერილებში? ანუ იმ თავითვე აფიქსირებდა ის თავის პოზიციას, რაც დღეს ხელმოწერით დაადასტურა. კარგი, მაშინ შემდეგი შეკითხვა მექნება, რამდენად სწორი იყო სალომე სამადაშვილის კრიტიკა მისი, ასე ვთქვათ, შეთანხმებაზე ხელმოწერის გამო, როდესაც დღეს მიხეილ სააკაშვილმა ფაქტობრივად იგივე თქვა? არა,
იგივე თქვა შიდა დისკუსიისთვის და არა ისე რომ წადით ახლა გაიკეცით და ცალსახი ხელი მოაწერეთო. აი მიკვირს რომ თუ ვინმე ამას ვერ არჩევს. მიხეილ სააკაშვილმა თქვა, ჩვენი გუნდის შიგნით მიდის ამ მნიშვნელოვანი საკითხთან დაკავშირებით ღია დისკუსია. და თქვა, რომ აი ასე ვიმსჯელოთ და ნიკა რო გამოვა, მივიღოთ მსჯელობის შემდეგ გადაწყვეტილება და რა გადაწყვეტილებასაც მივიღებთ ერთად ვიმოქმედებთ. ქალბატონმა სამადაშვილმა, მანამ სანამ ეს მსჯელობა დამთავრდებოდა და გადაწყვეტილებას ანიკით ანაკეთ მივიღებით, ჩათვალა, რომ მას არ აინტერესებს ჩვენი გუნდის გადაწყვეტილება, ჩვენი გუნდის აზრი და ჩათვალა, რომ მას შეუძლია ცალკე იმოქმედოს და თვითონ გაემიჯნა ჩვენ გუნდს აი ამ მოქმედებით. ასე რომ აზრის გამოხატვა დისკუსიაში მონაწილეობისთვის არის ერთი პროცესი და მეორე რომ საერთოდ არ მაინტერესებს თქვენ რას გჯელობთ, თქვენ რაზე გაქვთ დისკუსია, რომელმაც გარკვეული შედეგი უნდა მოიტანოს რაღაცა პერიოდის შემდეგ, აი ამ დისკუსიის დასრულების შემდეგ. და მე ჩემსაც გავაკეთებ მაინც, თქვენ რაც არ უნდა გააკეთოთ. ეს სულ სხვა რაღაცაა. ეს ნიშნავს, რომ შენ თვითონვე განუდექი გუნდს და შენ თვითონვე ამბობ აყენებ გუნდზე ზემოთ თავს და მიგაჩნია რომ არ გაინტერესებს მოკლედ ეს გუნდი რა. ხა მე მგონი ხა ძალიან დიდი გასაგები ეს ამადაშვილის პარტიიდან გარიცხვის საკითხი. ნებისმიერი ადამიანისთვის ეს მიკრობიტა ბოდიშ და ფეხებზე დაიკიდებ და შენ შენი თავის წინ წამოწევით დაკავდები, უნებრივია ამ გუნდის ფარდამჭერებისგან, გულწრფელი ადამიანებისგან, ასიათოსობით ადამიანებისგან, მათ შორის იმათგან, ვინც დღეთაღამე აგერ დღესაც რუსთავში კარვებში ათევენ და აქციებზე დადიან და პროკურატურის დევნის ობიექტი არიან, ქურთული სამყარო შევიწროების ობიექტი არიან, ამ ხნის განმავლობაში სამსახურებიდან გამოყარეს და ამდენ ტანჯვა წამებას იტანენ სამშობლოს გამო და ჩვენი იდეის გამო. კარგი, ბატონო გიორგი. ამ ადამიანებს დაიწყე ბუნებრივია ისინი გაგაკრიტიკებენ ახლა ვის გაუკვირდა ეს ამბავი. რა თქმა უნდა ახლა ლანძღვაკინებას არავის არ მივესალმები არავითარ შემთხვევაში. მას თავისი აზრი აქვს, ჩვენ გუნდს გამოეყო თვითონ თავისინებით რო იყვნენ მერჩმა იმ სიმართლეში თავის სიმართლეში გაუმოძოს და იაროს კარგი პატარა გიორგი ბოლოსკენ რომ წავიდეთ ანუ მე დაახლოებით ასე მივხვდი რომ თუ ხელისუფლება ნიკა მელიას უპირობოდ გაათავისუფლებს. შემდეგ უკვე საქართველოს პრეზიდენტი შეიწყალებს გიორგი რურუას, ნაციონალურ მოძრაობას ექნება კიდევ ერთი პირობა, რომ მიხეილ სააკაშვილს ადგილობრივი არჩევნებისთვის საქართველოში ჩამოსვლის შესაძლებლობა მიეცეს და შესაბამისად ამ არჩევნებში თავის გუნდთან ერთად მონაწილეობის თავისუფლად შესაძლებლობა მხოლოდ ამ პირობის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა შევა და მიიღებს მუშაობას ასე ვთქვი მონაწილეობას მიიღებს პარლამენტის მუშაობაში. სწორად გავიგე? არა, არ გაიგე. აბა მითხარი დამიზუსტე. ჩემი აზრით ხო? მე თქო ამ დისკუსიაში მაშინ ხელს ავწევ თქო, თუნდაც აი ამ ცუდი პირობებით 53 რაც არის, ის გამარჯვანია და რაღაცა ხო არ ცვლიან აი ამ დოკუმენტში როგორც არის, ხო? აი ამ ვითარებაში ხო მე მიმაჩნია შეუძლებლად, რომ ჩვენ ხელი მოვაწეროთ და ამიტომაც არ დავეთანხმე ჩემს ძმაკაც, მეგობარს და უსაყვარლოს ლიდერს, რომლის ერთგული ვიყავი და ვიქნები ყოველთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ ის ქვეყანა ჭირდება და ქვეყნის ლიდერია, უდასტურე ფაქტიდან კიდევ ერთხელ პატივისცემას, მაგრამ ამჯერად კიდევ ერთ-ერთი ის შემთხვევა, როდესაც მე არ ვეთანხმები და საჯაროდ ვამბობ ამას და მაგრამ დავეთანხმებოდი ამ ყველაფერს, თუ კი ჩვენ რა თქონდა იმ თავითვე მოთხოვნა რომ პოლიტიკური დევნა შეწყვეტილიყო, ხო გასაგები იყო, ვისაც გულისხმობდით ყოველთვის და თქვენს ეთერში არაერთხელ მითხოვთ, ხო? ხო არ იყვით რომ ახლა მოგვიგონი რაღაცა. მიხეილ სააკაშვილი იყო ყოველთვის, ხო? მე პირადად თქო, ამ დისკუსიაში თქო, მივიღებ მონაწილეობას პოზიტიური მიმართულებით, ვიტყვით, რომ კი ბატონო, თუ ხელისუფლება წამოვა ამაზე, რომ მოგცემ საშუალებას, ხო, ლაპარაკობენ რომ ევროპული მართლობა აქვთ, ევროპული დემოკრატია, ხო? როგორ შეიძლება ევროპულ დემოკრატიაზე და სამართლიან კონკურენციაზე ვილაპარაკოთ, თუ მთავარი ოპოზიციური პარტიის მთავარი ლიდერი ერთი ციხეში გიძლევს და მეორე დევნილობაშია მთავარი ლიდერი, ხო? ხო აბსურდია, ხო ეს უსამართლობა აპრიორი. არა აქვს მნიშვნელობა ვის მოწოს მიხეილ სააკაშვილს და ვის არ მოწოს. ვინც არ უნდა იყოს, აი რა ვითარებაც არ უნდა იყოს, ეს ხო უსამართლობა. ეს ხო არათანასწორი ურთიერთობა. ეს ხო არ რომ მოდი კრიმში შევეჯიბროთ ერთმანეთს და ხომ შენ მარჯვენა ხელი შეიკარი და ნახე ერთი ხელით მეჭუბრო, ხო? ხო არ გამოვა, ეს არ არის კრივი, ეს არ არის სამართლიანი ორთაბრძოლა. ამ შემთხვევაში კრივი არა მუშტის თავპირის ერთმანეთის და არჩმელის და დალეჭვის ფასადით კი არ ლაპარაკობ, როგორც სპორტ სახეობას ლაპარაკობ, ხო? შეიძლება და ცურვა ავიღოთ, ხო? მე ორი ხელი ფიცურებ და შენ ერთი ხელი შეიძლება და ისე იცურო. გავიგე, თუ თქვენი პირადი პოზიცია. ამიტომ
Czyli Ameryka i Dasaulili, da Europeli, megobrebi, da gochmarebian, da jest ikniwa Marta, sam artyliani konkurencji i spirowy wyszekna. My maszyn, Amas, Agar się uchedał, to tu Michał Saakaszlus, Micem, Nupleba, Czamowides, Radkma Undome, ASEW, am dyskusja się wiknebi, Monkrero, Heli, Mowatero tam. Ja wyszedłem, to Arwikne, Monkre, da jest my czem postrzy dres, twój. Radom, Radomac, ja mowakaliby ich. Ano, mudmivat ase ikneba, tkven tkvens ase vtkva tu mohta ise, rom vert akamde miwedit, anu vert Saakashvilze miiget aseti shesadzlebloba, misi sakartveloshi chamosulis da monatsileobis archevnebshi, tu mohta ise, rom Georgi Baramidzes es pozitsia, rats tkven akhla chamoaqalibet nakhivari satis ganmalobashi, radikalurat ar ase vtkva daemtkhova da tsinaaghmdegobashi ikneba partiis mier mighebul gadatsqvetilebastan. Rogor gagrzeldeba tkveni samomavlo tanatskhovreba natsionaluri mozdraobastan. Meuke gitkvari, ez amerchel ase momtsara, etchel ki ar momtsara. Zalian khshirat darchenil vart mes da chemi sva kolegebi svadasva diskussiis dros umtsiresobashi. Es ari demokratiuli martvis printsipi. Bers arejera matchori tkven sargejereba tkven tkventanas momqavda me magalitebi ro Misha ar ari erpironuli martveli am partiis da mbzanebeli. Es Ivanishvilis partia ar ari, es Misha Saakashvilis partia. Ta Misha Saakashvili damkvidrebuli principebia da chveni zmakatsoba, chveni utiertoba da chveni patriotizmi da chveni patriotsneba, a es aris. Ro chven ertmanets pirchi velaparakebit, rats aris simartle, ar gverideba, autoritetebis morideba ar aris. Saakashvilis partia tu Nikamelias partia, Batero Georgi. Aqchi gunebrivia, rasas gadatskots umravlesoba, gitkharit ukve, kho? Imas gavaketebt mets mat shoris ertiani gundi, sva darcheba umtsiresobashi. Chveni Misha da es da Mishas azri umtsiresobashi damertsmune. Ise aketebda mains miqveboda ertiani gundis gadatsqatilebas. Amash araperi gasakpiri arar da akhali arar minda kitva. Gasagebia. Ase ikneba. Ertat zmurat patriotulat shegnebit pasukhsgeblobi chveni khalkhisa da kveqnis tsinashe miviqeb gadatsqatilebas da asets vimob. Tuntats es tsamgebiani iqos tkveni partiistvis. Ara. U umravlesoba miigebs me jera ro umravlesobis am shemtkhovashi saerto goni იქნება უფრო ვთქვათ მომგებიან პოზიციას შეარჩევს ხო და ჯერ ესეთი ყველა ვარიანტი გუნდურად მოქმედება ყველაზე სწორი გადაწყვეტილება ყველა ვარიანტი თავარია რომ მიიღო გადაწყვეტილება და იმოქმედო აქ არ არის შავი და თეთრი ამბავი არის ერთმნიშვნელოვნად რო თქვა რო თქვა რომ მე ეხლა 100% ვარ დარწმუნებული რომ მე რატომ ვაპარაკო გინდა თუ არა ის არის მართალი არა რა თქმა უნდა აქ აი ესე არის რა რომელი მომენტი ჯობია, ხო? ამიტომ თავარია ვიმჯელოთ ყველა სიტუაცია, განვიხილოთ ყველა პლუს მინუსი, განვიხილოთ ერთად მივიღოთ გადაწყვეტილება და იმას მივაწვევით ბოლომდე ყველანი ერთად. კეთილი, მადლობა. ყველა შემთხვევაში, მიშასთან ერთად, ნიკასთან ერთად და ყველანი ერთად, რა თქმა უნდა. რა გადაწყვეტილებასაც არ მივიღე. მადლობა.